ამ შეწყალებით სულ იქნა შეწყალებული 226 მჟავრდებული. Ამ 226 მჟავრდებულიდან 11 მჟავრდებული არის ქალბატონი, 3 მჟავრდებული არის არასრულწლოვანი. 2016 წლის 18 ივლისიდან 24 ივლისის ჩათვლით მუშაობდა შეწყალების კომისია. Სულ განხილული იყო 1575 პირის საქმე და ეს მონაცემები, რეკომენდაციები კომისიისგან იყო მიწოდებული პრეზიდენტისთვის. პრეზიდენტმა განიხილა ყველა რეკომენდაცია და როგორც გითხარით, მან დღეს შეიწყალა 226 მჟავრდებული, აქედან 154 მჟავრდებული დღეს დატოვებს ციხეს საპატიმრო დაწესებულებებს, იმიტომ რომ ეს 154 მჟავრდებული საპატიმრო სასჯელისგან სრულად შეიწყალა პრეზიდენტმა, ხოლო 72 მჟავრდებულს შეფარდებული დარჩენილი სასჯელი შეუმცირდა. სპექტრი დანაშაულებისა, რომელსაც ჩადიან მჟავრდებულები, არის ძალიან ფართო და გამომდინარე იქიდან, რომ არც ერთ ტიპის დანაშაულზე არ არის შეზღუდვა საქართველოში, რომ მასზე არ გავრცელდეს შეწყალების აქტი. შესაბამისად, ყველა მჟავრდებულს სხვადასხვა დანაშაულზე მჟავრდადებულ პირს აქვს უფლება მიმართოს პრეზიდენტს. შეწყალების აქტები ეს არ არის ეტაპობრივი. შეწყალების აქტი ცხადდება მაშინ, როდესაც ამ გადაწყვეტილებას მიიღებს პრეზიდენტი და ის მოიწვევს კომისია. შესაბამისად, ამ დროისათვის, როდესაც პრეზიდენტი მიიღებს გადაწყვეტილებას, ყველა ის საქმე, რომელიც არის მოსული პრეზიდენტის ადმინისტრაციის შესაბამის დეპარტამენტში, მომზადებული შეწყალების კომისიისთვის გადაეცემა კომისიას და კომისია დაიწყებს მუშაობას ჩვეულებრივ ისე, როგორც მუშაობდა აქამდე. როგორც გითხარით, ამჯერად კომისია მუშაობდა 6 დღის განმავლობაში, 18 ივლისიდან 24 ივლისამდე და განიხილა 1575 მჟავრდებულის საქმე.